ხდება რეპეტიცია. Repetitia არის რა, კონცერტი დაიწყება და ძალიან მაგარი კონცერტი იქნება, როგორც ვატყობთ. როგორც რეპეტიციას დავატყობ, კარგი მუსიკა აქვთ ამ ბიჭებს და იმედია ისეთ მაგრები იქნებიან და ნახოთ აბა რა იქნება, დაველოდოთ რა ვიცი. ორგანიზატორები გაიყავთ და თვითონაც კარგები იქნებიან, ეხა ბიჭებსაც კაი შეარჩევი, გაიგეთ? ა? მოკლედ ხო ხა სწორებ ხმებს რა. მე ხარ დაუკრა გიტარაზე ელშა. ა? დაუკრა? თუ ვიმღერო. რა ვიცი, ორივე გამომივა და. კაი ხმა მაქვს ნახე. დავედი რა დამანებეთ. ნო ხეს ფანები რა, პაპარაცები მაწუხები. დაველოდოთ დღეს. მე გამოვდივარ მღერი რა. აა ესეთი ხმა მაქვს. კაი ხმა მაქვს ხო, ეს პაპარაცები შეხედე, შეხედე. კი არ გადამიღებს ეხა, პაპარაცი დამდევს და კი არ მიღებ. ა? ნახე, ნახე გამოგვაჩინა კაცო. ა? აპტიმ და ჩაბრატება ის ბილეთებს. არის ზაქარი. ჩაბუბრატე. ლაშა! ლაშა! ბოს! დირექტორო, Facebook-ზე რომ მონიშნე, დირექტორი ვარო. ა? ჩვენი დირექტორი ვინ არისო? პატარაო, ბაჭბაჭა. არ ვი დირექტორია. ა, დირექტორო. ა? მეორე დირექტორი არ გინდათ ნახე? რა კაი დირექტორი ვიქნებოდი, ჰა?